მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მეუღლემ ახალი მობილური გაჩუქათ. რატომ მაინც და მაინც ეხლა? ავა გავიგოთ. რა აქვს გულში მეუღლეს? რატომ გაჩუქათ მან მობილური მაინც და მაინც ეხლა? აბა გავიგოთ მიზეზი და რა დევს აი ამ ჩანაფიქრში. პირველი ვარიანტი. ჩუქნით მეუღლე ტელეფონს და ჩვენ ვიგებთ რატომ რა არის აი ამ მისი ამ ჩანაფიქრის მიღმა. რა აქვს მეუღლეს გულში, ხო? აბა ვნახოთ. შეიძლება სულაც ძალიან სუფთაა. მაგრამ აბა ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით. ჩუქნით მეუღლე მობილურს. რატომ მაინც და მაინც ეხლა? იშლება პირველი ვარიანტი. და რო გაიშლება სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. ესე იგი, ტაროს ვშლით ასეთ თემაზე. მეუღლემ გაჩუქათ მობილური. რატომ მაინც და მაინც ეხლა? ნახოთ, რა ჩანაფიქრი აქვს მეუღლეს. ნახოთ რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რატომ გაჩუქათ მეუღლემ მობილური მაინც და მაინც ეხლა. აქ არის ჩემოკარგო რაღაც დასასრული, სავარაუდოდ ურთიერთობის, სავარაუდოდ გრძნობების, ამ შემთხვევაში რაღაცა სრულდება. რაღაცის დასასრულია თქვენთან მიმართებაში, თქვენსა და მეუღლეს შორის. აბა ვნახოთ ახლა რა განმარტება ექნება აი ამ არკანს. მინდა გაჩვენოთ ეს არკანი. ეს არის რღვევის და დაშლის და რა ვიცი, გაჩერების და შეწყვეტის ყველანაირად, აი ურთიერთობის. შემდეგ აბა ვნახოთ. აქ ჩანს შემოკარგო სხვა ურთიერთობა, მეუღლის განწყობა ძალიან საზეიმო და ძალიან ბედნიერი, აი მისი დამოკიდებულება და აი ამ როიტყვენ ამ მობილურის ჩუქების მიღმა არის აი ეს ჩანაფიქრი, რომ მას მის პირად ცხოვრებაში ცხვირი არავინ არ ჩაყოს. არავინ არ შეუშალოს ხელი. აქ ესე იგი სახეზე გვაქვს ჩვენ სამკუთხედი: მამაკაც, რომელსაც ყავს მეუღლე და საყვარელი ქალბატონი. მეუღლესთან სამწუხაროდ მას უკვე დამთავრებული აქვს აი ეს სიყვარული, გრძნობები და ზუსტად რო ვთქვათ, გაუცივდა სარეცელი მეუღლესთან. სამაგიეროდ მის ცხოვრებაში არის ქალბატონი, რომლის მიმართაც მას დიდი ტოლვა აქვს, დიდი გრძნობა აქვს და როიტყვიან აი ძალიან აღტკინებული საყვარელია. ხო, აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი ჩემო კარგო. მეორე ვარიანტი. მეუღლე ჩუქნით მობილურს. რატომ მაინც და მაინც ახლა? ის მის კითხვა, ხო? აბა ვნახოთ. რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით ტაროს? იშლება მეორე ვარიანტი.
შეიძლება მეორე ვარიანტი. მიზეზი. რატომ გაჩუქათ მეუღლემ მაინცამაინც ეხლა მობილური? ვნახოთ. მეუღლე ჩანს ძალიან ძალიან გულუბრყვილოდ ერთი წამით უფრო ჩამოვყალიბდე და ისეთი პასუხი გაგცეთ. ძალიან გულკეთილად, ძალიან გულუბრყვილოდ. აბა ვნახოთ ახლა სხვა განმარტება როგორი იქნება ამ კარტის უფრო დაწვრილებით. აკაც რაღაცაშია საქმე, თითქოს რაღაცის თხოვნა უნდა თქვენთან და აი ამითი უნდა რომ მოგილბოთ გული. და შეიძლება უფრო გზა ჩანს, რაღაცა გზაზეა წასასვლელი და აი ამასთან დაკავშირებით ცდილობს რომ გული მოგილბოთ. ეს არის მეორე ვარიანტი. და მესამე ვარიანტი. საუბრობთ ასეთ თემაზე. მეუღლე გჩუქნით მობილურს. რა არის ამისი მიზეზი? რატომ მაინცამაინც ეხლა? რატომ გჩუქნით მაინცამაინც ეხლა? აბა ვნახოთ. მესამე ვარიანტი. გამოჩნდა სუპერ მეუღლე. აბა ვნახოთ, რამდენად სუპერ მეუღლეა. ეს არის მესამე ვარიანტი. შეიძლება სულაც მოუნდა მეუღლეს, რომ თავის საყვარელ ცოლს, ქალბატონს აჩუქოს მობილური. რა მოხდა მერე? ასეც უნდა იყოს. აბა ვნახოთ, რა არის ამის განმარტება. რატომ გაჩუქათ მეუღლემ მობილური? აქ ჩანს შემოკარგო ასეთი რაღაცა, კონფლიქტური ურთიერთობა გაქვთ და უბრალოდ თქვენი შემორიგება უნდა. მეტი არაფერი. თქვენი შემორიგება, აქ ჩანს ძალიან კარგი მეუღლე, მეუღლის პოზიცია. თქვენ ბედნიერი ქალბატონი ხართ. ეს იყო მესამე ვარიანტი და გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კბილ ურთიერთობას თქვენს მეორე ნახევრებთან ერთად. აი ესეთი იყო დღევანდელი, ესეთი მოკლე გაშლა, ასე ვთქვათ, ტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. მეუღლემ მობილური გაჩუქათ და რატომ მაინცამაინც ეხლა? ასე თუ ისე გავარკვიეთ სამ ვარიანტად, თუ რატომ გაჩუქათ მეუღლემ მობილური. ვიზედაც რეზონირდა აი ეს ვარიანტები, მათვის არის აი ეს ინფორმაცია. პერსონალური გაშლების დროს უფრო ზუსტი ინფორმაცია მოგეცემათ, შემოკარგებონ და შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. ასე დამგვარად დღეს დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე.